მოგესალმებით, მეგობრებო ყველას. ძალიან ბევრი ვიფიქრე დღეს იმაზე, უნდა მეთქვა საერთოდ რის თქმასაც ახლა ვაპირებ თუ არა. მაგრამ გადავწყვიტე, რომ მოდით ორი სიტყვით მაინც შევეხები ამ თემას, თუ რა ხდება ამ წუთას საქართველოში. და მე სიმართლე გითხრათ, საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს, რა ხდება და რაშია საქმე, რომ მთელი კვირის განმავლობაში ჩემი ტელეფონი აფეთქდა და გადაიწვა. მე მგონი ლამის არის ფანჯარა გავაღო და მოვისროლო უბრალოდ და გადავაგდო. აი ამ რაღაცა დასაქმებასთან დაკავშირებით, აი ყველა მწერს, რომ რაღაც დასაქმება არის საქართველოსა და გერმანიას შორისო, სოფლის მეურნეობაშიო, ესო ისო და შენო აუცილებლად გეცოდინებაო, გექნება ამასთან დაკავშირებითო რაღაც ინფორმაციაო და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეხლა ყველა ადამიანს აინტერესებს ალბათ, სადღაც უცხო ქვეყანაში რო აპირებს წასვლას, თუ როგორ ხდება, რა ხდება და რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ქონდეს ამასთან დაკავშირებით. მაგრამ სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ მე არანაირი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, არც სოფლის მეურნეობასთან, არც ფერმასთან და არაფერთან დაკავშირებით, ხო, არანაირი ინფორმაცია არ გამაჩნია. და რატომ? იმიტომ, რომ ეს საერთოდ არ მაინტერესებს რა და ჩემს იმაში ინტერესის სფეროში ეს არ შედის. მე მესმის ძალიან კარგად, რომ ყველას აინტერესებს მეტი ინფორმაციის მიღება ამასთან დაკავშირებით. მაგრამ მე არ ვიცი, რამე აფეთქება მოხდა, გეგონება რა საქართველოში. ყველა მწერს რა, იმდენი ხალხი მწერს ჩვენთან არხზე, ამ არხზე გამომწერი არ არის იმდენი, ხუთი იმდენი ხალხი, რაც მე მწერს რა. და უბრალოდ ამის თქმა, იმიტომ მინდოდა, რომ არც თქვენისა, რა ქვია, არ მოაცდინოთ ზედმეტი დრო ამასთან დაკავშირებით, მაგალითად მე რო ყველა მწეროს და არც მე არ დავკარგო დრო ტყუილ უბრალოდ ისე, იმიტომ რომ ეს არაფერს არ მოიტანს რა. მე არანაირი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ გამაჩნია. და მაინც ორიოდეს სიტყვით რა, მაინც ორიოდეს სიტყვით უბრალოდ რომ შევეხო ამ თემას, რაც მე ჩემი თვალით მინახავს და რასაც მე ხედავ ხოლმე უმეტეს შემთხვევაში ზაფხულში, გეტყვით უბრალოდ ორიოდეს სიტყვით, რომ ისეთი ფერმერები, ვინც ახლა მაგალითად ძალიან დიდი ფერმერი არის და ან შეიძლება რაღაცა ფირმები არის უბრალოდ, მაგალითად მაღაზიების, რომლებსაც თვითონა აქვთ ეს მიწები და მოყავთ ეს ყველაფერი მოსავალი და არ ყოფნით უბრალოდ მუშახელი და გერმანელს რა თქმა უნდა არ უნდა ამ რაღაცეებზე მუშაობა, კი გერმანელი გლეხი მაგალითად საკმაოდ ძლიერია და თვითონ თავისი ძალებით უმკლავდება თავისი ოჯახით მოსავლის აღებასაც და ყველაფერს. მაგრამ ალბათ აი ეს დიდი ფირმები და რაღაცები, ვინც ვერ უმკლავდებიან, მუშახელი ჭირდებათ. და გერმანიაში დამერწმუნეთ, რომ არავინ არ იმუშავებს ახლა იმაზე, მაგალითად მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რაზეც იქნება სამსახური. მე არავის არანაირ იმედს არ უცხოვებ და არც იმედს არ უსახავ და არც არაფერი, უბრალოდ მე რაც ჩემი თვალით მაქვს დანახი, იმის თქმა მინდა, რომ მე მინახავს, რომ ავტობუსში ბევრი უცხოელი იჯდა შიგნით, წაყვანილი ყავდათ სადღაც მინდორზე, სადაც რაღაცა მოსავალი არის ასაღები და ის ხალხი იღებს მოსავალს იქ. მე მინახავს უფრო ივლისში, აგვისტოში, ზაფხულში, ძალიან ცხელ პერიოდში, როცა ყველაფერი იწვის და ეს ხალხი ასე უმძიმეს მდგომარეობაში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მძიმეა. და ეხლა არ მინდა ისე ვთქვა, რომ აუ მე არ შემიძლია ასეთ რაღაცის გაკეთება და რაღაცა ის, რა ქვია, თავი მოვიწონო, მაგის თქმა კი არ მინდა. მაგრამ მე პირადად მირჩენია, რომ ბევრად უფრო სხვა რაღაცა ისეთ მძიმე სამუშაოზე ვიყო, სადაც არ უნდა იყოს ფიზიკურად, ქარხანა იქნება თუ ეს იქნება თუ რაღაცა, სადაც ეხლა არ მიიღებენ ალბათ ის, რა ქვია, ქართველს, მაგრამ ვიდრე აი ასეთ რაღაც საშინელ, მაგალითად სამუშაოზე იმუშაო. და აი ეს მინახავს, რომ ეს უცხოელები ასე ხალხი ყველა წელში მოხრილი ასე კრებს იქ რაღაცას, იღებს მოსავალს და მთელი დღე მაგალითად აი ასე მიდის აი ესეთ უმძიმეს მდგომარეობაში, მძიმე ვითარებაში ეს მუშაობა. და რა თქმა უნდა, ეხა ქართველი იქ არავინ არ მინახავს მე და არ მომიკრავს ქართველზე თვალი და ისედაც რომ შეხედავდი ხალხს, ეტყობოდათ რომ ქართველები არ იყვნენ, სხვა ქვეყნებიდან იყვნენ. მაგრამ მე უბრალოდ იმის თქმა მიდა, რომ გერმანელი
ასეთ სამუშაოზე არავინ არ იმუშავებს საერთოდ და არც ევროპის სხვა ქვეყნებიდან არავინ არ იქნება იქ იმ სამუშაოზე. ეხლა კიდევ ერთი თხოვნა მექნება უბრალოდ თქვენთან, რომ არავინ არაფერი კუდი არ გამოაბას ამ ჩემს ნათქვამს და არავინ რამე ცუდად არ გაიგოს. მე არავის აბსოლუტურად არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და ყოველთვის იმის მომხრევა, რომ არანაირი შრომა საერთოდ არ არის სირცხვილი და დასაზრახი არ არის არანაირი შრომა. იქნება ეს უბრალოდ დასუფთავების მანქანაზე ზედროა, მაგალითად ხალხი მთელი დღე დაკიდებული და წვალობს და შრომობს, თუ სხვაგან ვიღაცა ვინ რას აკეთებს არაფერს არ ჩამოთვლი. ეხლა არანაირი შრომა არ არის დასაზრახი და არაფერი. უბრალოდ მე იმის თქმა მინდა, თუ რა დონის სირთულის სამუშაოზეა ლაპარაკი. მე არ ვიცი ვის ჩამოიყვანენ აქ, სად წაიყვანენ, რას იზავს ის ადამიანი, სად მოხვდება და რაღაც, მაგრამ უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ მე ჩემი თვალით რაც მინახავს, თუნდაც ავტობანებზეც რომ მივდივარ მაგალითად, ხშირად დავდივარ ფრაიბურგის მხარეს მიწევს მაგალითად ხშირად სიარული, ძალიან ძალიან ბევრჯერ მინახავს ხოლმე. აი ეს ავტობუსი დგას და ის ხალხი მიყვანილი ყავთ იქ და მუშაობს უბრალოდ მინდორში, აი ამ რაღაცაზე წვალობს იქ, ესეთ იმაზე უმძიმეს სამუშაოზე მაგალითად. და როგორც გითხარით, აკაური არავინ არ იმუშავებს მაგაზე, გაჭირვებული ქვეყნიდა უნდა იყვანონ ვიღაცა და იმან უნდა იმუშაოს. და მე ძალიან ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ როდესღაც საქართველოს ეშველება, რომ ქართველ ადამიანს არ დაჭირდეს აი ასეთი საშინელი, ისა რა ქვია, საშინელ პირობებში მუშაობა და ყოველთვის ქართველი ადამიანი სხვისის არ იყოს რა, მოსამსახურე და მუშახელი. ეხლა ამაზეც სწორად გამიგეთ თუ რაზე მაქვს ეხლა საუბარი. ყველა მუშახელი ვარ ჩვენც, მეც აგერ მოვდივარ ჩემი სამსახურიდან პროფილაქტიკაში ვმუშაობ და მეც მუშახელი ვარ მაგალითად იმის რა ქვია ფირმის, სადაც მე მუშაობ და ყველა მუშახელი ვართ, მაგრამ მე ვიძახი აი უმძიმეს მდგომარეობაში მუშაობა იმედია, როდესღაც დასრულდება საქართველოში ის პერიოდი, რომ უცხოეთში ეძებდეს ადამიანის სამსახურს აი ესეთ მძიმე იმაში რა ქვია მაგას ვითარებაში და აი ესეთ სიტუაციაში. და უბრალოდ იმიტომ მინდოდა დღეს ახლა ორი სიტყვის თქმა სახშიც კი არ ავსურვალ, მოვედი ახლა უბრალოდ მანქანით და მანქანაში ვიჯექი და იმდენმა ადამიანმა მომწერა და უკვე გახეთქვაზეა ტელეფონი, რომ უბრალოდ მინდოდა ორი სიტყვა მეთქვა, რომ მე არანაირ ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით არ ფლობ და მე უბრალოდ შევეცდები. მე გეტყვით, რომ უბრალოდ შევეცდები, მომწერა ბევრმა, გვაჩვენე ფერმები, გვაჩვენე იქ ის რა ქვია რაღაცა მინდურები თუ რა ვიცი, სადაც მოყავთ მოსავალი და რაღაცა და გვაჩვენეო და გერმანულად ბაუენჰოფ ქვია ამას და მე შევეცდები, რომ ამ ბაუენჰოფში მივიდე. ეხლა ვიღაცა გლეხს ვერ შეუვარდები იმაში რა ქვია და ფერმერ სახში და რაღაცა ვერ გამოვკითხავ რაღაცებს, მაგრამ უბრალოდ შევეცდები, რომ ამ დღებში, როდესაც თავისუფალ დროს მოვნახავ, როგორც კი მოვნახავ თავისუფალ დროს, მივიდე და უბრალოდ ისე პატარა ვიდეოსავით გადავიღო, რომ მაგალითად ამ ადგილას ის ფერმა იქნება თუ იქ იქნება თუ აქ იქნება თუ რაღაცა, უბრალოდ რომ გაჩვენოთ, რა ვიცი, როგორ გამოიყურება თუ რაღაც, მეტი არ ვიცი რა უნდა განახოთ. და ამის თქმა მინდოდა, რომ მე არანაირ ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით სამწუხაროდ არ ვფლობ და თუ ვინმეს რამე ეწყინა, ეხა ჩემგან მე რაც თქვი, მაპატიეთ, რა ვიცი, მინდა რომ უბრალოდ სწორად გამიგოს ყველა. მე კი ყველაფერში, ყველგან, ყველა საქმეში და რა სამსახურში და სადაც არ უნდა იყოთ, ყველა ქართველს წარმატებას გისურვებთ და წინსვლას გისურვებთ ცხოვრებაში. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.